Que igual es María. Igual. Так Джера Ромис нам дули сигарулия. Мохади, Элиса. Როგორ ახართ, Элиса დაიდა? Კარგი, წავალ, გადავილი. იქნებ წაუძინო ცოტა. ისე სტუმრები მალე მოვლენ, რო იცოდე. ო, ეს ალბათ აღარ დამთავრდება აქ. ელისო, შენი გამოგზავნილი ქალი იყო დღეს. ლალი? არ ვიცი რა ქვია. დოლიძეებში რომ მუშაობდა. ლალი. მერე რაო? არ ვიცი, ამას არ ვაკეთებ, იმას არ ვაკეთებ, ოკვირაში სამი დღე დამასვენეთო. რა, გაკიშდა? მერე შენ რა უთხარ? არ ვიცი, მოვიფიქრებ დაგირეკავთ მეთქი. თინა. რაღაცა მინდა კითხო. რა? მოიცა? ხო. რა იყო კოტე? ხო, სახლში ელევანი. კარგი. ხო, კარგი, კარგი. სტუმრები მოდიან. ისევ სუფრა უნდა გავშალოთ. გავშალოთ. После этого разрыхляем почву. Коса и пизда. Эхо сарабели би ахар шегату. Ама! Кашале в хреби! Бабу! Оу! Его бабу, цена А, ой, да, что не дро, ой, ой. Да, не дно, уцхой, აბა, რა უნდა ვისწავლოთ დღეს? რა და ისა რა ქვია? ახო, ინტერნეტში შესვლა. ინტერნეტში შესვლა. ისა რა ქვია? პროლები, ბუბლები. არა, ბაბა, არა. Explorer-ი და Google. ნუ Google-ი არ თქვი კაცო. ხო. ამას თავი ვიც დაარტყო. იმას რა უთხარი მე? სხვათაშორის ბავშვებიდან მიზიზღებოდა ეს თაგვები რა. მოიც აბა რა უნდა დაერქვათ? ჰა, ცოტა აწყობი რე კაცო, ძაღლი, კატა, ლომი, ვეთვი, რა ვიცი რა. კარგი, ესე იგი. მაუსით ამ ცისფერ ეკრანზე ვეძებთ ლათინურ ეს, ხო? აგერ არის. ეხლა ორჯერ დავაკლიკეთ. აჰა. დავაკლიკეთ. და ეხლა საიტის სახელი, ხო? უნდა ჩავწეროთ. აჰა. შე? www. წერტილი ეხლა g o o g o e. აჰა, წერტილი g o m. კომ. Enter-ი ახლა? ახო, Enter-ი. ძალიან მაგარი ხარ ბამუ რა. ოი. ეს რა? ეს ეთქობა ვირუსია კომპიუტერში. რა ვირუსი, რის ვირუსი? ეს არ ვირუსი. კაი ვირუსი კია. Hot Lolita. Free. Real. Vision. ესე იგი, დიდებისთვის არის ეს საიტი, ბაბუ. ხოდა დიდებისთვის რა არის, ეს არც ცენტრის არის და არც ჩემთვის. შენ ძალიან პატარა ხარ და მე ძალიან დიდი ვარ. აბა, ისე ეგეთი ქალები მეც მინახავს. ისე ხო? 72 წელი ვერგე.
და ეგო. საზღვარ კარეთ კარა ციმბირის აქეთ ადგეთ მომიშობდნენ, აბა? ეხლა, ეხლა ადვილი. დააჭევ ძილახს და გამოვარდება შენიერი ხანი, აბა როგორ? ხომ? ხო. მოდიო, მოდიო. აი, ძა ხომში დაბა. კი, კი, ანარეკავს. ეხლა არის გო აქ. იცი რას გეტყვი ძმაო, ეგრე არ არის. მე შენი ძმაო არა ვარ რა. ძმაო თუ შენ ბრატებს მიმართე. არა, ამ ხელაკაცი რამ გამოგაშტერა, გამაგებინე რა. რატო გახსენი საერთოდ? ხან თვალებში გიყურე, ხან ცხვირი ვიფხანე, ხან თმები ვიგლიჯე. საერთოდ ყურადღებას არ მაქცევდი რა. იცი რას გეტყვი ძმაო, თამაში თუ არ შეგიძლია სახში დაეტიე რა. მოიცა მე მაბრალებ გოგო. კარტი შენ დააძინე და მე მაბრალებ გამოგებინე. სოფო იქ არისო? აი ხვალ მომატა ყველაფერს აგიხსნის. ეხლა იცი რას მოგდი? ჩემი მანქანით რატო წავედით? და შენით არა, ჩემ უნდა დაგეზალოგებინო. შენ ვერ ახარ რა? რა გინდა თქო რომ ძალი წავაგე გამოგებინე, კაცო. ხარ უნდა წამოსულიყავი. აი გული მიგზნობ დღეს მაგარ კულს გავარტყამ. გული უგზნობ, რომელი გული 4000 რო წაგაგებინა? ყველაფერს მე რომ მაბრალებ. 15-ზე ვინ დადო? რულეტკაზე ვინ წააგო? მეტა რატო დავდე 15-ზე? დაგიცანი შენ 15 წლის რო ვიყავი და არ გამიმართლა, ვიგრე ახლა კომპენსაციის სახე ცოტას მოვიგე. არ უნდა წამოსულიყავი, არა. დღეს ნეიტრალური მთვარეა, კაზინოსთვის ზედ გამოჭრი. ბოლო-ბოლო თვითფრინავის ბილეთების ფულს მაინც ამოვიღებთ. აა. ბილეთების ფული წააგე? ხო. აბა მომიღეო? არა მომიღია, უკან ჩავატრიალე, ვიფიქრე უფრო მეც ამოვიღებ მეთქი, მაგრამ არ გამომივიდა, რა ვქნა? აა, იფიქრე, ხო? შენ ცალუჯრედიანო კრეტინო, შენ ეგ როგორ იფიქრე? მე და რა ვქნა ახლა? რა უნდა ქნა, კოტეს უნდა გამოართვა. მე რამდენი? მე მათხოვა რომ მე რამდენჯერ გამოვარტო კოტეს მეორეჯერ მიჭამ უკვე ამ ჩემი პაესტკის მესამეჯერაც გამოვარტვი ღმერთი სამობითა რატო რატო იქაც მთელი ღამეები კაზინოში რო გაატარო და მე ნომერში მიმაგდო ხო არ გახსოვს მონტეკარლოში რა მიქენი სვაძებნიში მესამე დღეს რო გამომაქცუნე იქედან მაშინ ფული არ გვეყო ხები რატო არ გეყო მე რა ფული იმიტომ რომ კოტე მოგცა ცოტა კოტეს მომ მამაჩემას საკმარისზე მეტი ფული მოგცა უბრალოდ შენ მეორე დღეს კაზინოში წააგე რა დროს მიხსერებ რომ პატარა ბიჭი რომ ვიყავი იმ დროს მე რა ეხლა აქედან გამასწარი, თორე არ ვიცი რას გიზავ რა. სახლში დაეტიე და იქიდან ფეხი არ მოიცვალო. შენ არ წამო ხვალ? მე რა, წადი ეხლა აქედან. ხო, კარგი, გასაგებია, წავედი. იდიოტი ეს, კრეტინი ნამდვილი. რა ხდება, რა ამბავია, რა ყვერილია აქ, ა? მამიკო, რა უბედური ვარ რა. რა იყო? სად გადავეყარი ამ იდიოტს, ა? ეს შენ ხმარს? მაგაზე ცოტა ადრე უნდა გეფიქრა, ცოლად რომ მიყვებოდი. აღარ გახსოვს ამ გლეგოჭივით რო იყავი ატეხილი, ა? 18 წელს არ უშჯიან კაცის უკრავს. მე რა დავაშავე ამისთანა? ამინისტრიაც რო არ მეხება. გაი, დაჭიქი, დაჭიქი და მომიყევი წესერად რა დაგეგმე. ამოგიყვე რა. ხო. არ იცი რა სიძავდა? მთელი ფული კაზინოში წააგო. როგორ მინდა და არა და ჰოლანდიაში წასულა. რა კაცინებს мама? მე მეტად არ შემეძლია, ნუ აი ვეღარ ფრაზდები მაგ დეგენერაციად რა ვქნა? შერჩეს ხო? იცი რომ ბილეთების ფული წააგო. მე რატომ მეც? არის ცოტა სად გაიქცეოდა? იცი რა ვქენი? მეც წავყევი. ვიფიქრე რომ დავატორმუზებ თქო, მაგრამ ცოტა ფული მეც წავაგე. აჰა. ესე იგი შენი ბრალიც ყოფილა. აუ მამა, ვეღარ წავა. ფული თუ არა გაქვს, როგორ წახო? შენ არ მომწონ, აი ძალიან ცოტა. მე შენ ცოტა რამდენი? აი სულ ცოტა ამდენი. მე ცრემდები. ცოტა, ძალიან ცოტა. ბილეთებზე გავაგზავნე სხვას და ფულს მოგცემთ თვითფრინავის ტრაპეზზე. შენი მამიკო ყველაზე ძალიან მიყვარხარ მამა. კარგი, ნუ დამახჭე. კარგი. კარგი, ნუ დამახჭე.
Ρόγκοτε. Ω, θέλω. Τέτσι. Χωρίς δεν σωπά. Άρα, άρα. Τα άμπευεις αφαιρμόντες. Θα ήχω. Θέλω. Σε έχω έτσι να μπες μισθώ σε εντυπωσιακούς. Ուշերոտ մեծ ձայան գամինչ էր դեպոտ։ Եխլա լևանի ակար է, թանատան կայրգոյվա սիտուածի աշի։ Են էլա կատայի բարեպս, հաղացակմայեպս։ Թե ում եմ ինդարում շենի գոլևանիս մարջոյնը խելու։ Դաս հայրդոտ ումոլ սակրու էպշից, ճերգի դեմ ագուսաղաց, գիգմ եմ։ Մելովդ։ Ալում է ունը գիտրատը։ Եմ ինդարում շեն դար լևանս կարգի որդ երդովը կոնդետ։ Մեզ մեղալիվը գիտեց։ Ուբերդի մետքի մակրամ, սիվերի ախլուսավում։ Կարգի գա։ Հոր այս ստավի գալ, խոյց էր ացլևեց մանանվորվել։ Հելա պերիխում ոգմեն դեպս։ Այդ ուրամ եմ ամեմի դա, էրդրան մեծ ոդրն է բարոմ, Հեղան շեն խալ շուտովավ։ Այս մեն ուդա շեն թույս մետքում։ Ուղա պրս գավագատը։ Պիճո խույցի։ Հեղանի ծոտա սխանայրը գազդիլի գացի։ Թանան դենի խանի արի գողակ, դպիլիսի, սակարթույլով, հա։ Թեմոց ծոտա մի էչույու սակավորուբաս, կայի խետոս, գամույի խետոս, խալխի գայիցնոս, որդի երթովայիս ծավլոս, Ապա շեն իմ էդ մեկնեմ։ Ամսրոզ մասովիտ մի ուխետա։ Ալուտ եմ։ Միշա, մուսեց ոյբի ռոտիս իկնեմ ամզատ։ Հես էքսիս։ Իսետի գաղակ էթեր բոլոս ռոնդ կույթ վարդիս պետ։ Հուստատ իսետի իկնեմ։ Կարգի, մոգլետ տելևիզիևի գաղապտ խիլերոմ սի ուժետ Леночка, у тебя будет для меня минутка? Да.
Ты мне скажи, пожалуйста, сегодня VIP гости будут? Гуган Дамирека, хвал ми принявен, да манам дэ ткуэнтэн мокуэна гадал цуэт это. Ну, отлично. Гуга очень любит наше заведение. Арабы будут? Хо, албат. Замечательно. Завтра подойдут новые девочки. Их Нино прислала. Поговори с ними. А у цилеглад огонт. Моди ами ветва чая рута мэрэ хомхэдав саки жэти. Леночка, этот вечер должен пройти на высшем уровне. И тогда наш клуб станет элитным. Раткмаунда, мэрэ гуэлла тавис уцхоэлэпш чуэнтан мой уганс. Ты очень много работаешь, солнышко. У тебя появились темные круги под глазами. Раунда к нам. Мне бы твою внешность. Я бы совсем по-другому устроила свою жизнь. Ай, Рогур. О-ля-ля. Нас приглашают в кикеты. Игорь и Дэви сказали, Эленику обязательно должна быть, иначе они вечеринку отменят. Про вечеринку, а ведь так. У Гиги на даче будут ребята из Министерства финансов, из банка. Угу. Это очень серьезные люди. А нам нужны связи. Карги, могут ли креп? Не надо думать, Леночка. Надо просто ехать. Магари гаремо, ара? Сул ахлаханс гаихсна. Харги. Магари, мы цирай ургавги. Вегуна руше рагац упро цекуеби халфравали адгилеби, да? Хмаури мокцонда. Туари мокцонс, чем танц авидет? Гагиш деба элисо. Огонд винме сачамос, да? Митуметес туэс винме шенникна бихо саэртон. Ара, дейда элисос нахалови ме мартла залиян. Ты сериал не просто лазил метод. Ачма. Сатсири. Сериал он разыхар. А из-за хорти из рули, ты где взяли одну тос. Да. Никзу я рагат себе в гижде, я рагат себе в рагат. Что им сказал, что рецепт сарум за? Ара, ара, есть такой энергия хэм вот это. Вот и шутки, мы выпи прежде. Ара, ужас. Отход. Дрес шен харчем истомари, моди шен шау гати. Ибату. А ес. Ес. Да. Да, да. Эрт есет. Меци киве. Сасмели? Сасмели... Ну, ты шампан уже дал мне. Да, влет. Шварапе. А, джелеси пос. Вот. Сейчас шварапе реагинду, да? Вот просто ты сай игер от смер. Ара, убрал вот, минта еще не кема в небагаве идем. И цель холяга максимум. Я хочу с бабушкой большой ртванец. Хелю с ромчалки дебдет. Тарому да, кому гует с новыми распекрот. Магас детектива бана эркуа. Делу бана. Туалис да ухам хаме было двух уровдит ртванец. Тарому да, кому гует с новыми распекрот. Това гамо и цене ехал раз, Петро. Ама, ты ухура, цат хопи, ва! Гаргат. Ара, раз царму бит, гэнди. Ара, мэ бит, ва бит, ва бит, ва бит, ва бит, ва бит, ва бит, Чего? И се, тако ни мосло ром к тому да, кет одит сад мо ди одит. Ботиш. Ау, ту кет кинет, ау, аутро.
Арги, расэмбл, че укатет рам. Толкето, асе гавакето. Кет гавакет, еба коцу. Дабы рахарали, Нико? Ара ушас. Када прави ангус? Само ги ерот. Бевриг му шави да магра гамоби. Арги. Гравици. Нером сухара ме минда. Хо. Дале брат. Сиви твени. Като твени му бита нера. Ахал сага те прамис. Хо, ивент вам задет. Утхо ери диджей, чам хот бенби. Вау. Сваташорис. Με producer Madameleka televizija. Ახალი შოუსთვის წამყვანი ჭირდებათ. Მართლა? Მერე შენ რა უთხარი? Რა უნდა მეთქვა? ვილაპარაკეთ. Რაზე? რაღაც რაღაცეებზე. Შენ ხო იცი ჩვენი კომპანია მათი გენერალური სპონსორია. Чемзе арафери кითხავს ხო? აუ, რა მაგარი იქნებოდა ნახშულ წამყვანზე. ხო? ხო. Демон. Гаразвольный. Როგორ ახერხებ? Ничего. Почему ты не приходишь на мои ивенты? Ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ვერ ვახერხებ. Все спрашивают о тебе. Посмотри, какая у нас классная ситуация. Девочки, музыка, прохладно. Да-да-да. Да, Леночка? Хо, расклонда. Ситуация чвентан. Залью гардия. На выходные мы собираемся поехать в пикеты. Поиграть в пейнтбол. А потом потусить. Поехали, Тыну. Мать, вот это уикендом, да? По тебе девочки соскучились. Ну, подумай хорошенько. Извините, дела? Тема. Германелеби рагац кино сигебен тбилисио кастинги акт когоебис чирдебат. Мере миди кастингзе. Ну, исе мисмас азри ара акс. Соташорис. Мак фильмс германелеби ки ара. Ониани ирепс германелебис такветит. Ониани? Вицнов, режиссория. Куда там их сходи? Куда там? Тем. А. На урока. На ход, на ход. Элена, я хочу отребить вам измене. Вот еще я еще дам кастингер за катагебет за сиарис. Ძალიან სერიოზული საქმე მაქვს შენთან. ძალიან მჭირდება, უნდა დამეხმარო. იცოდე ეს საქმე თუ აეწყობა, მაგრად იქნება. ჰა? ერთი. ოკოტე. ეხლა რა გამოვა? აწუჩი ვიქნები. გაი. მოგლეთ, დაგირეკავ. უნდა დამეხმარ, ძალიან მჭირდება. ბრძანდებით. Ара, ერთი წუთით ვინ კეთილის სურველი? Რა? ისეთ რა აღარ დარეკოთ რა აქ? Ара, ძალიან გთხოვთ, აქ აღარ დარეკოთ, გასაგებია?
არ უნდა შემჯიბრებოდი. ძალიან მეტყობა. ელისომ უკვე სამჯერ დამირეკა. რა ვიცი, მე ვერაფერს გატყობდა. იმიტომ რომ შენც დალია. ასეთ ნასობს გადავ პირველად. პირველად დამინახავდი. მე ხომ არ ვსვამ. კიდე მაქვს სასმელი სუნი. არ ვიცი, ვა მაჩვენე. ხდება დედა, რატო არ გძინავს? არაფერი. სად იყავი ამ დეხანს? მე და ლევანი ბარში ვიჯექით. მერე ცოტა გავისეირნეთ. ლევანმა მოკაცილა? ხო აბა. რატო სხვა არ გამომიშვებდა? მერე რა? რაო, რა გითხრა? რა უნდა ეთქვა? არა, ვიცი. რაიმე კონკრეტულზე ხوار შეთანხმებული ხართ? არ მესმის, რაზე უნდა შეთანხმებულიყავი? ლევანი როგორი ქცევა? კარგი რა დედა რა. ადრე არ იცოდი ასეთი ჩაციება, რა გჭირს? მაქვს მიზეზი და იმიტომ. რა მიზეზი? კარგი. გეტყვი, ოღონდ შენ ერთ კითხვაზე მიპასუხე. აუ, კარგი რა დედა. ამ შუაღამისას რა დროს კითხვა პასუხის საღამოს მოწყობაა? ლევანი როგორი ქცეოდა? ან მეტყვი რა ხდება, ან ახლავე ვიძინებ. კეთყვი. მაგრამ შენ არ ინერვიულო. რაზე უნდა ვინერვიულო? ამ ბოლო ხანებში თინას ვეღარ ვცნობ. რაღაც ხანაერად აჭიჭიჭდა. რასთან დაკავშირებით? ეს ქორწინებასთან. გონი ფეხსითრებს. კარგი რა, რაღაც გეჩვენება. არ მეჩვენება, მარიამ. თვითონ მითხრა. რა დროს ეს ქორწინება არისო? დედა, თინას შესაძლოა თავისი აზრი ქონდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში მე და ლევანი ვიღებთ გადაწყვეტილებას. არა. იმ დღეს ლევანსაც ტვინს უბურღავდა. რა დროს ქორწინება არისო? ჯერ ადრეაო. შენ თავში გაერკვიეო. გარაში ჭირდება. არ ვიცი მალე, არ ვიცი, მაგრამ ამ ქალს აქ ძალიან დიდი გავლენა თავის ოჯახზე, განსაკუთრებით ლევანზე. აი ხო შეიძლება რომ რაღაცა იყოს. არა დედა, არ შეიძლება. ხო ლევან? უკვე მიხვედი? მეც. რა თქმა უნდა. კარგი. ძილინების. სადახარო ბიჭო ამ დახლს, ა? გურცკი დამირეკი გამოვარ. დაიყო ხომ შედომა. დაჭი, დაჭი. შენ ზურა დანელიას იცნობ? კი, ვიცნობ. საიდან?
ინსტიტუტიდან. სამი კურსი ჩემზე წინ იყო, მე მგონი საერთო საახლოვლო წყვავს. რა იყო, რატო მეკითხები? ურთიერთობა როგორ იყო? რა ვიცი, დიდი არაფერი ურთიერთობა არ მაქვს. ზოგჯერ შემთხვევით თუ შეხვდები სად. რა ხდება გამაგებინე? ომი დამიწყო. ომი დაგიწყო? ხო. აი სტატია მაგის შეკვეთილი ყოფილა. და მერიიდან მომართვაც მაგის დაჩალიჩები. დღეს შევხვდი. შენ შევხვდი? ხო, მე შევხვდი. და მარტო რატო წახვედი? რა მოხდა, ვერ გავიგე, არ შეიძლება სადმე წავიდე მარტო. ჯერ შოთამ, წამოყვები ახლა შენ. არა, უბრალოდ მაგის თანახალხისგან ყველაფერია მოსალოდნელი. მაგის თანებისთვის მომივლია. მერე? რა მერე? ბიჭო, შევთავაზე მოვილაპარაკოთ მეთქი. მეგონა ხა ჩემთან ჯახს მოერიდებოდა. ჩვენ არ მომიკოდა. ყველაფერზე ვარზე წავიდა. ესე იგი მაგრად შევაწუხეთ. შევაწუხეთ, აბა რა სამი ტენდერი მოუგეძეთ. მე ხო. ვეღარ ასაპირებს. რა ვიცი რა საბერებს. მოგითხარი, ყველაფერზე უარეთ. მოიცე, რა ზეთქვა უარე? ყველაფერზე თემო, მოლაპარაკებაზე, შეთანხმებაზე. რა ვიცი, ბევრი არ მილაპარაკია. ეგრევე მომიჭრა, ვერაფერზე ვერ შევთანხმდებით. ესე იგი ჩვენი განადგურება უნდა? ვინაა ბიჭო მაგის გასანადგურებელი, მოიცა რა. შენ ლევანა თუ იცის ეს ამბავი? არა, ლევანმა არ იცის. რატომ უნდა იცოდეს? და რატო არ უნდა იცოდეს? რა ვიცი ხა, მე მგონი არ არის ხო მაგის დრო თან დღეს მარიამთან არის. აჰა. და ეკნებ მეც ახლა ვინმესთან ერთად ვიყავი. ჩემ ვისთან ერთად უნდა ყოფილიყავი ცოლიანი კაცი ხა? მოიცა, შენ მეუბნები ახლა მაგას? კარგი თემო, რა ახლა მაგის დრო არ არის და არც მაგის ხასიათზე ვარ. პირველ რიგში ლევანს უნდა გავაგებინოთ. თემო, არ გინდა ახლა, არ არის საჭირო. არ გესმის რას გეუბნები? ხო ჩამაბარე. ეხა მაცადე. რა იყო, პატარა ბავშვი ხო არ არის, ამხელა კაცია? ოხ, არა ხარ თემო მართალი რა. ო ლევანს ათხარ.